მოგესალმებით ზურფასო ტელემაყურებლებო. კაცების დრო ტრადიციულად დაბრუნდა თქვენს ეთერში, თქვენს სამსახურში და მე და ბატონი ბასა ჯანიკაშვილი დღეს ვეცდებით რომ ის არ მოგაკლოთ რისი ღირსიც თქვენ და ჩვენ ვართ. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ საზოგადოებრივი უსაფრთხოების პირველას კაცების დროს და ჩვენ გვაქვს ძალიან პრობლემატური და საინტერესო თემა, როგორც ბატონი ოთარ ბძანებდა რამდენიმე საათის წინ. ეს არის დროის მენეჯმენტი და საინტერესო რატო თვლიდი ბატონო თარო დროის მენეჯმენტი პრობლემატური თემაა. იცით რა, მე არ თვლიდი რომ დროის მენეჯმენტი პრობლემატური თემაა. ეხლა მეუნებით ამას ჩაწერეთ. გადაღების დროს მეუნებით ამას და კიდევ ქართულ სინამდვილეში ბასალ ბატონო ჩვენ ქართველები უკვე მე გული მიგზნობს რომ მივეჩვიეთ დროის დაფასებას. აფასებას მასთან სიამთგილოვით ურთიერთობას და პოზიციონალიზმ დროისა. ამასთან დაკავშირებით გთხოვთ. კი ბატონო, დიახ, ჩვენ ბატონი გაგანი ჟარაძე, რომელიც არის ცნობილი ფსიქოლოგი და ადამიანი, რომელმაც ზუსტად იცის თუ რაში ხარჯავს ის თავის დროს და ბატონი დავით გოგიჩაიშვილი, რომელმაც ეს შეიძლება არ იცოდეს თუ რაში ხარჯავს, მაგრამ განთქმული პროდიუსერი ჩვენ ბატონო ნიჭიერი პიროვნება და დღეს ის არის ყველაფერთან ერთად კიდევ პედაგოგი. ამიტომ თავის სტუდენტებს, ასპირანტებს გადასცემს იმ ცოდნას, რასაც დათო ტრადიციულად უძახის დროის მენეჯმენტი. აი ეს არის სწორედ. დიდი მადლობა მოგზანებისთვის, ხოთა შორის პირიქით. აი ბატონმა უთარმაც ბრძანა რომ ჩვენ ქართველებმა დავიწყეთო დაფასება დროის და ეს ალბათ იმას მიუთითებს რომ შესაძლოა არ ვიცოდეთ ძალიან. თუმცა პოეტმა რომელმაც ზანა დრო აღნიშნა ის უკვე პატრიციალია. ნუ ასეთი ლექსიც გამიგია რომ დრო დროზე ჩქარა მიერბოდა. ესეც თქვა ჩვენმა მუსიკოსმა და პოეტმა ბატონმა ნიაზმა. პირველი კითხვით მინდა თქვენთან გადმოვიდე ბატონო გაგა, მართლა არ ვიცით ქართველებმა დროის დაფასება თუ არ ვიცოდით და ეხლა ვიცით? იმას ფიქრობ. ხო, პროცესში ვართ. იცით შეიძლება იმისთვის რომ ვიცოდეთ, ვიცით თუ არა, უნდა შევადაროთ სხვას. მაგალითად, აგეთი ასეთი რამეა ცნობილი გამოთქმა ასეთი, რომ ამერიკული 5 წუთი უდრის მექსიკურ 1 საათს. ეს არის ის დრო, რომელიც თუ დაიგვიანი, უნდა ბოდიში მოიხადო. სხვაში ის გამომდინარე კიდე რომ დათოს თავისი ურთიერთობა აქვს მექსიკასთან, მექსიკის სახელმწიფოსთან, არ გიჩვენებს. მე მაცხოვროს მექსიკაში და კარგად არის ნაცნობი ჩემთვის მექსიკური კულტურა. და ვეთახმები ბატონ გაგას, რომ ნამდვილად ესე არის. ეხლა საქართველოსში როგორ არის თქვენ თუ განსაზღვრეთ? მე საკმაოდ სტაჟი მაქვს სატელევიზიო დაგვიანების ფოთში. სატელევიზიო გამოსვლების და ნუ ადრე იწყებოდა ნუ სულ მინიმუმ 1 საათით გვიან დათქმულ დროზე. აქ როგორ? გადაღებ. ზუსტად 20 წუთი. დავინიშნე. დავაგვიანეთ. ანუ შემცირდა სამჯერ. დია. ადრე იყო ის რომ სტუმარი არ მოვიდა, ეგ ვალერის ადარი, კაბელი გაწყდა და ასე შემდეგ. ეხლა მეტნაკლებად სამჯერ შემცირდა. ზუსტად სამჯერ. ეს 15-20 წუთი, ეს არის უკვე ქართული ამერიკული 5 წუთი თუნდაც. რეალურად. დია. რეალურად. ნუ მე მაინც მგონია და თქვენი ამ ეთერში შემოტყუების მიზანი მაინც ის არის რომ თქვენ გამოცდილი პიროვნებები ბრძანდებით დათო მთელი თავისი შემოქმედებითი ცხოვრება, სულ გათვლილი თავისი თქვათ პროექტების განხორციელების დროს, დროსთან ურთიერთობა, როდის უნდა დაიწყოს, როდის დამთავრდეს. ბატონი გაგა ამით არის ცნობილი, რომ ის თავის ფსიქოლოგიურ ექსპერიმენტებს დროში არ წელავდა არასდროს და ამიტომ მისი პაციენტები ყოველთვის ჯანმრთელად გამოდიოდნენ იმ კაბინეტიდან, რომელშიც მანამდე შედიოდნენ დაუგვიანებლები. დროზე ადრე გამოდი. დათო, შენთვის რომელსაც გამოცდილება გაქვს ამერიკელებთან, კარტელებთან, მექსიკელებთან ურთიერთობისა, როგორ ფიქრობ, აი რას ნიშნავს პუნქტუალობა საერთოდ? აი ის რასაც ჩვენ ასე ფასულ. ჩემი მაგალითი არის ხოლმე, ხა მახსენდება, ანუ გარდა ამ რაღაცა ადამიანების მენეჯმენტის კურსისა, რომელიც რაღაც ბიზნესმენებისთვის არის განკუთვნილი, ვასწავლი ასევე ჰოლანდი, ანუ ამერიკული უნივერსიტეტია ჰოლანდიის ვებსტერი და იქ ვასწავლი აი ზუსტად კულტურებს შორის
ბიზნეს მოლაპარაკებების ხელოვნებას რა. Da ai როგორც პატრონმა გაგამბზანა ეს რომ ამერიკული 5 წუთი შეგვიძლია მივიშნიოთ მექსიკურ 1 საათად. Da მოკლედ ჩემი მაგალითი არის რომ დროის მიმართებაში კულტურები განსხვავდება. ჩვენზე გაცილებით უარესების არსებობენ. Dominican Republic არის ყველაზე უარესი მსოფლიოში, სადაც შეიძლება აი 11 საათზე გაიღვიძონ და 4 საათზე ან მივიდნენ ან არა სამსახურში. ანუ გუშინ შეიძლება გააკეთო საქმე. ხო. და ესე იგი, მაქვს ხო ერთი მაგალითი, რომელსაც ამ კონტექსტში ვასახელებ ხოლმე, ეს არის რომ ენა, სალაპარაკო ენა ხო პირდაპირ გამოხატავს იმ კულტურულ ფასეულობებს, რომელიც ჩვენ ესე იგი ამ ენაზე მოლაპარაკე ხალხს გვაქვს რა. და ქართულში გვაქვს ესეთი ტერმინი დაგვიანებაზე, აი დროსთან მიმართებაში, რომ მე დავიგვიანე, იმიტომ რომ ავტობუსმა გამასწრო რა. ანუ ინგლისურში ჩვენ ვამბობთ, რომ I'm late because I missed the bus. ხო? ჩვენ ამ წინადადებაში ქვემდებარე არის აი, მე დავიგვიანე რა. ანუ ჩემი ბრალია. რომ მე რომ დავიგვიანე, ჩემი ბრალია და ქართულ ენაში ჩვენ გვაქვს, რომ მე დავიგვიანე, იმიტომ რომ ავტობუსმა გამასწრო. ბრალეულობა ჩემი კი არ არის. ანუ ქართულ კულტურაში მოსულა და გვიანება ეს ამბავი რა. დაბადების რომ ჩაგერთო. შემომეჭამას ანალოგიური ზუსტად შემომელახა და კიდევ ერთი ზმნა არის, ვთქვათ, აი ქალისა და კაცის ურთიერთობაში რაც არის, რომ შენ არაფერ შუაში არ ახალ ამავე სტრუქტურის ზმნა არის. არც ის არ არის დამნაშავე. დაგვიდი როგორ ის თავისთავად მოხდა. გარემოებებმა დემოკრატიული ფორმაა. Ну, იტყვით. დემოკრატიულობაზე არ ვიცი, ხო? არ ვიცი, რამდენად პირდაპირ კავშირშია დემოკრატიულობასთან. უბრალოდ ეს არის, ესე იგი, ჩვენ ხო მეორე ენას როცა ვსწავლობთ, მარტო სიტყვებს კი არ ვსწავლობთ, როგორ აღვნიშნოთ საგნები და მოვლენები, არა, სოფთხედველობას ვინაწილებთ, ხო, სწორია და ანუ ქართულ ენაში ჩვენ ვამბობთ, რომ აი იქაც კონკრეტულ ბრალეულობა, ავტობუსის ძღოლი მაინც იყოს, ხო? რაღაც ავტობუსმა გამასწრო, საათი გამიჩერდა. სკოლაში რა გვიანებდით ხოლმე? და შუქი მოვიდა. შუქი მოვიდა, ეს არის მოულოდნელი ხარ. ეს არ გააკეთე ეს. Ну, ეს დრო და ჩემი აზრით, ასევე ბევრი სხვა, ესე იგი, საზომი შეიძლება არსებობდეს, როგორ ვანსხავებთ ჩვენ კულტურებს, სხვადასხვა კულტურებს და ერთ-ერთი მათ შორის არის ეს, რა, დრო უსაზღუროა ჩვენთვის თუ ზღრული რა. მაგალითად, ჰოლანდიურ კულტურაში ეხლა ამ ბოლო დროს ყველაზე მეტი კონტაქტი ვისთანაც მაქვს. ეს არის რომ აი სამი კვირით ადრე შემიძლია შენთან დაგეგმო შეხვედრა და ორივემ ვიცით, რომ ეს სამი კვირით ადრე რო დაგეგმილი გვაქვს ერთმანეთთან შეხვედრა, ჩვენ ამ შეხვედრაზე დაგვეხარჯება დაუშვათ 55 წუთი. და ქართულ რეალობაში სადა ხარ? ხვალ მინდა შენთან შეხვედრა, რაღაცა მინდა რომ განვიხილო რა და 6 საათზე ქცალია? რავი, დამირეკე 6-ის ნახევარზე და სადაც ვიქნები იმის, ან ჩვენთვის დრო უსაზღრო. ჩვენს სოფთხედველობაში დრო ცოტა უფრო ფსიქოლოგიური იმისკენ გადავიჭერე ხა. დრო თითქოს უსაზღროა. თქვენ ორივეს შეგითანხმდით 3 დღით ადრე გადაცემაში მონაწილეობას. ანუ ეს მომენტი უფრო გოლანდიისკენ წავედით ვიდრე ქართულში. კი, პროგრესი ნამდვილად არის. ნამდვილად არის, იმიტომ რომ ირკვევა რომ დრო მაინც არის დასაფასებელი რაღაც. აი მე მოგიყვებით ორ ამბავს, რომელიც მსგავსია. ერთი მოხდა ამერიკაში, მეორე საქართველოში. დაახლოებით ერთ პერიოდში, სადღაც 60, არა, ქართული უფრო გვია 70 და არ აკმის. მოკლედ, რამდენიმე ახალგაზრდა ბიჭმა 17-18 წლის ლაწირაკებმა გატეხეს ბანკი ამერიკაში, წამოიღეს ბევრი ფული და დაიკარგეს. ეს კუპიურები იყო დანომრილით, მოკლედ ცნობილი. და გაქრენ. ერთ წელი გავიდა, ხუთ წელი გავიდა და არ გამოჩნდა, გადაწყვიტეს გაიტანა საზღვარგარეთ და ზღვიდან დაიკარგა. მოგეხსენებათ, არსებობს ასეთი იურიდიული ცნება, ხანდაზმულობის ვადა, რაღაცა დროის მერე, რაღაცა დანაშაულს აღარ ექვემდებარება მას. დაჟიებას და დაჟიებას. ხო და აი ამ ხანდაზმულობის ვადას აკლდა ორი კვირა, როდესაც ერთ-ერთ აფთიაქში აღმოაჩინეს 20 დოლარიანი. აღმოჩნდა რომ ვიღაცა ცუდად ჩასმული ბიჭი მოვიდა, კაცი უკვე და ავატყოფი ცოლისთვის რაღაცა წამალი ჭირდებოდა, მოკლედ დაიჭირეს და გამოირკვა რომ ეს ლაწირაკები აი ამ 10 წლის თუ რაღაცა დიდი დროის განმავლობაში აჯდნენ ამ გულიან დოკუმენტებს და ელოდებოდნენ ამ ხანდაზმულობის ვადა როდის გავა. ეხლა ზუსტად ეგეთივე ეპიზოდი საქართველოში. ვირტუოზულად გაკეთებული ძარცვა იყო, თუ გახსოვთ, სერტიფიკატების და ჩეკების მაღაზია, ხო, რაღაცა ასეთი. ვირტუოზულად გაკეთებული.
ისე რომ როგორ შევიდნენ, გამოვიდნენ, ვერავინ ვერ გაიგო, მაგრამ მეორე დღესვე დაიჭირეს ეს ბიჭები, იმიტომ რომ მოვიდნენ ახალ დუბლონკებში, სამ-სამი მალბოროთი ხელში და ასე შემდეგ. გესმით, განსხვავება დროის დაფასების დაგეგმვის, ეხლა ორივე ცუდი ბიჭები იყვნენ, თქვათ ასე, რა ცუდად აღზრდილები და სოციალურად სახიფათოები, მაგრამ ნუ წარმოიდგინეთ რამხელა განსხვავებაა მომავლის ხედვაში. პირდაპირ კავშირშია შემდეგ კითხვა, რომელიც მინდა რომ დაგისვათ. მე ვფიქრობ ხოლმე რომ აი დრო, როდესაც საქართველოს და საქართველოს საუბრო, პრინციპში დროს ფული რაღაც იზომება, ხო, ერთ-ერთი საზომი ფულია. თქვათ, საბჭოთა კავშირის დროს ესეთი განცდა და ესეთი ცოდნა მქონდა რომ და მაქვს რომ დროს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ გინ ბევრი მუშაობა, გინ ნაკლები სამსახური საბჭოთა კავშირის დროს მაინც ჰქონდა. თუ რაღაცას ცოტა მეც იმუშავებდი, უფრო მეც წარმატებას მიაღწევდი ბუნებრივია, მაგრამ თუ არ იმუშავებდი და უბრალოდ ივლიდი, ასე თუ ისე, ნუ რაღაცა თავშენ ხელფას მაინც აიღებდი ამის თქმამდე. ეხლა ეს შეიცვალა და აი თქვენ ორივეს მინდა კითხოთ, ახ ახალგაზრდებთან ხშირი ურთიერთობა გაქვთ და ამ თაობას თუ აქვს ეს დამოუკიდებლობა, რომელიც აი 25 წლის განმავლობაში, რაც დამოუკიდებლები ვართ ქართველები და საქართველო და გაჩნდა. თუ არის ისეთივე თქვა დამოუკიდებლობა დროის მიმართ, როგორც თუნდაც ჩვენ თაობას ჰქონდა. ჩვენ მაინც მე მგონი გადაწყობა მოგვიწია, რომ დრო ფულია და დროს დაფასება უნდა. ამ თაობას უკვე აქვს გამჯდარი თუ სწავლობს. ხო, ისე მე უფრო მართალი გითხრა ახალგაზრდებთან, აი ეს ჩემი ლექციები არ არის რაღაც სტუდენტებისთვის, რომ მქონდეს ყოველდღიური შეხება ახალგაზრდებთან, რომ ეს რაღაცა კომპეტენტური ვიყო, მაგ ხო, კურსზე მეჭიროს ხელი. თუმცა აი რაღაცა ეს ერთჯერადი შეხვედრებით რაც შემიჩნევია ხოლმე, თუ დაკვირვები ხართ სხვათაშორის, აი ჩვენ ყველას ახლა თუ არ ვცდები გვიკეთია მაჯის საათი რა. იმიტომ რომ რაღაც აი 25 ჩვენთვის ეს რაღაცა ინტეგრალური ნაწილია ხო, რომ არ გეკეთოს რაღაც არ გამიკვირდება რომ გეკეთოს. მაგრამ აი მილენიალები რო აიღო, მათთვის გაუგებარია რო ერთი რაღაცა დივაისი გქონდეს ისეთი რომელიც მხოლოდ დროს აჩვენებს. რა, იმიტომ რომ დრო უკვე იმენად ყველგანაა, smartphone-ზე, iPod player-ზე, iPhone, აი ყველგანაა. იმდენად რომ აი ეს რო უთხრა ახლა შენ 25 წლამდე ასაკის ვიღას, აი სა მაჯის საათი გაიგეთა და დროს აჩვენებს. სულ მეგონა რომ ახლა გიბივართ. რაღაცა გეტყვიან რომ არა მაქვს საათი. აი მედაბასას არა. ტელეფონია ჩვენ. ამიტომ ჩვენ ატაში დავდივართ. ეს ნიშანია რაღაც ამ აღნიშნული. ეს ჩემი აზრით დროსთან მიმართების ნიშანია და მეორე მე მაინც ჩემი აზრით მე მაინც უფრო ენას დავუკავშირებდი თქო რა. იმიტომ რომ ჩვენ თუ მხოლოდ ქართულად ლაპარაკობთ, მაშინ ქართულ ენას, ქართული ენა მოიცავს იმას, რომ დროსთან გარკვეული მიმართება გქონდეს. და თუ ჩვენ უკვე ვისწავლეთ ინგლისური ენა და უკვე მასობრივად ჩვენ ინგლისური ენა ვიცით, აი ეგ რაღაცა მსოფლმხედველობრივ ცვლილებას ეგ იწვევს რა, რომ დააფასო რომ ორივე მხარე არსებობს რა. ბევრი კონცეფცია სხვა ენაშიაც. და ახალგაზრდებმა თუ ისწავლეს ასე. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ცხოვრებას მოაქვს. საერთოდ იყო თავის დროზე ასეთი ძალიან ფართო მასშტაბიანი ექსპერიმენტი ჩატარებული, რომელიც ავტორსაც სხვა შეს პირადად ვისნობ. მან გააკეთა ბევრ ქვეყანაში ასეთი სამი კრიტერიუმი დააფიქსირა. რამდენ ადამიანს უკეთია საათი ეს კომპიუტერებამდე და აქამდე, რამდენია ქუჩის საათები და რამდენად ზუსტ დროს აჩვენებენ და საშუალოდ რამდენი ხანი გრძელდება სტანდარტული საბანკო ოპერაცია. პირველ ადგილ ვინაიღო იაპონია, მეორეზე შვეიცარია, მესამეზე გერმანია. რაც გასაგებია, ყველაზე საინტერესო რომ იაპონია გადაასწრო შვეიცარიას. როდესაც ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში საერთო დროზე არისო ლაპარაკი. რაც შეეხება ენასთან კავშირს, არის დიდი გამოკვლევა გაკეთებული, რომელიც თითქოს ადგენს სუსტ, მაგრამ მნიშვნელოვან კორელაციას, რომ იმ ენებში, სადაც არ არის მომავალი დრო, მეტია შემოსავალი, კი რა ქვია მას, სეივინგი ხო, დაზოგვა ხო? დაზოგვაც და ნუ საერთოდ უკეთესი ეკონომიკური მდგომარეობა. ანუ მომავალი აქვეა, ასე ვთქვა. და სადაც არის, ხო, ის ნუ იქ ყოველთვის იქ იქნება. ну ეს 100%-იანი ხარდი არ არის, მაგრამ რაღაცა კავშირი არის. ეხლა რაც შეეხება იაპონიას, ჩემ ნაცნობს მოუვიდა ასეთი ამბავი. ვიღაცა იაპონელს შეუთანხმდა შეხვედრაზე, ну სამ საათზე იქ შიკიში იმას და ამის კუთხეში მოვიდა და დადგა, არ მოდის ის კაცი. 1 წუთი გავიდა, 5 წუთი გავიდა, 10 და არ რა წარმოუდგენელია და 20 წუთი რო გავიდა, აკოშინებული იაპონელი მოვიდა ვიღაცა სხვა
და უთხარო, იცი, ძალიან დიდი ბოდი შემარა, ის კაცი მოკვდაო. მოკვდა და სიკვდილის წინ დაიბარა. როი კაცი მელოდებაო და შენ ჭირიმე არ შევრცხვეო. გავფრთხილე ეს კაცი. Ну, ჩვენთან განსხვავებას იგი რომ მეცხრე დღეს ან 40-ზე. ეს არის ასე. და კიდევ ერთი დრო, ფული და კიდევ ერთი რამე ძალიან მნიშვნელოვანი ღირებულება არის კვეთრ სერიოზულ კავშირში ერთმანეთთან. იმ კულტურებში, სადაც ეს ამ სამ ღირებულებას სცემენ პატივს, კარგად ცხოვრობენ. ეს არის დრო, ეს არის ფული, ფულის ყადრი ვინც იცის და ეს არის სისუფთავე. ანუ სისუფთავეზე, სადაც ზრუნავენ, იქ არის გამჭირვალე და პატიოსანი შედარებით ბიზნესი და ფასობს ყოველ თითოეული წუთი. მე ამას წინათ მომიწია ჩემი დროის შეფასება. აი მომივადგებით მაგას. როდესაც ჩემი 1 საათი ღირს ამდენი და ჩემი 1 დღე ღირს ამდენი. მე თვითონ დავაწესე ხადია ყოველგვარი გამოცდილების ამ დარგში გარეშე. სტუდბილეთი არ ჭრის ნახევარფასად, არა ხო? კი, კი, როგორია. თუმცა არის ესეთი გამოთქმა ხა ჩვენს ისე არ გამომივიდეს მე პირადად რომ მხოლოდ ახალგაზრდა თაობამიჩის დროის ფასი და ჩვენ ასე ვთქვათ ძველმა თაობამ არ ვიცით, ესეთი გამოთქმაც გვაქვს ქართველებს რომ ყვალინდელი საქმე, გადადებული საქმე ეშმაკის არის. კიდევ ერთ თვისებას გავაგზელე ბატონდავით შენ იმას რომ განსხვავებას ეს ასე თქვა, არ ვიცი, მენტალურია თუ ენობრივია თუ აღზდაა თუ ასე შემდეგ, რომ მაგალითად ქართველები ვამბობთ რომ აი თქვა რომ კითხავს რა სად არის თქვა ტელევიზიის საზოგადოება უწყებს პირველი არხის შენობა, რო იყო სხვა ქუჩაზე, იკითხო რომ მაგალითად ზოოპარკის გვერდზე. ზოოპარკის გვერდზე არა, მაგალითად იკითხო რომ რა ვიცი, აწუჩი მიხვალ. ესაა 10 წუთს გზა არის, ხო ესეა და ევროპაში იტყვიან რომ რაღაც მეტრაჟით გაგიზომავენ ამას, გეტყვია 500 მეტრი ან 1500 მეტრი. მე შევხედი რა ამას და სულ დაკვირებული რომ არ გადამიზომია მაგალითად ერთი ადგილიდან მეორეზე, სულ მე დროით ფიქრობ, რამდენ წუთში მივალ მაგალითად დაწყებული სახლიდან სკოლამდე, შემდეგ ინსტიტუტამდე, შემდეგ სამსახურამდე, თუ ესეც ხო არის რაღაც. არა, მაგალითად საქმე დრო დროითი გასასვლა ნაკლებად ზუსტია, იმიტომ რომ სტრაფად დადიხარ თუ ნელა ამას მანძილი ასე ვთქვა და მანძილი სტაბილური არის ყოველთვის ერთი. არა და გამომდინარე მანძილი არ იცვლება და ეს ყოველთვის იცვლება. არა და გარდა ამისა საცობი ასე ვთქვა მანქანით ხარ თუ ფეხით ხარ თუ ასე. თუ შეიძლება ასევე დავადასტურებ ჩემი აზრით ის არის ეგ საინტერესო კვლევა ახსენა ბატონმა რომ დრო ფული და სისუფთავე ხო? ხო არა ეს სამი კრიტერიუმი მაგრამ აი მის კავშირი რა მომავალი ანუ შენი ენა მომავალს როგორ განსაზღვრავს ანუ ერთი ტედზე ვნახე ძალიან საინტერესო მაგასთან აი მთელი მსოფლიოს გარშემო ეს რა ქვია საპენსიო ფონდები და სოციალური ანუ ერთი ეს პრეზენტატორი არკვევდა კორელაციას ენასა და დაზოგვის დაზოგვებს შორის რა და ნახულობ რომ აი OECD რაც არის ამის ქვეყნებში იმდენად კარდინალური განსხვავებებია რომ თითქოს ეს არ უნდა იყოს, მაგრამ ენა განსაზღვრავს მაგას და ყოფს ენებს ანუ futureless ანუ უმომავლო ენებსა და მომავლიან ენებს შორის. ხო და ეგ ამბავია და ძალიან მაგარია რა. შენ თუ ამ ენაზე ლაპარაკობ რომელიც მომავალიც არის distant, ანუ სადღაც შორს არის. განზოგადოებული სადღაც. არა კონკრეტულად. ქართულ ენაში სხვათა შორის. ქართულ ენაში ჩვენ არა გვაქვს future continuous რა. ING-იანი ფორმა არა გვაქვს. ერთადერთი გვაქვს მეგრულში, ოთარი დამეთახმება, რომ ეს იწვიმებდეს, იქნება. ეს არის it will be raining tomorrow რა ქართულში არა გვაქვს ხვალ იწვიმებს გვაქვს ქართულ ზედათ გვაქვს present continuous მე ვგო present continuous present indefinite ეხლა რას ვაკეთებ თუ აქვს მაგრამ კონკრეტულად ხვალ 5-ის ნახევარზე წვიმის წვეთები და მართალი გითხრა საქართველოსიც არ ვიცი თუ ამის შესაძლებლობა მექნება აი ის რა ვიღოთ რა რამდენია მათ შორის მეგრელი რა ანუ მე მეგრულად მოაზროვნე რო აი ჩვენ შეგვეძლოს ამის კორელაციის დადგენა ძალიან მაინტერესებს ერთ-ერთი ჩემი ინტერესის საგანი არის რა ხო აი ძალიან მეგრულში გვაქვს მეგრულ დიალექტში გვაქვს სხვაგან არა ენაში ენაში გვაქვს სხვაგან არა გვაქვს ქართულში რა და ასევე ბასა შენ რასაც ამბობდი რომ 10 წუთში მიხვალ და ასევე მე მინდა თუ გურულ ამბავს მოყვები ეს რა ლანჩხუთში პატარა
ატარა ვარ და რაღაცა ლანჩხუთის სიმაში კულტურის ცენტრში, ცენტრში არის რაღაცა ისა, რა ქვია. ბიზნესფორუმი, სადაც ბიზნესფორუმი. არა, ბიზნესფორუმი მაშინ სხვა წრეში ფრიალი. და რაღაცა ეს ჩვენ ახალგაზრდა, აი როგორც ლაწირაკებიო, ბატონო, ესეთი რაღაცა 13-14 წლის ასაკის ვარ და მოკლედ რაღაცა კონცერტზე გამოდიოდი და ამ კონცერტზე ახოდი უკაცრავ ჯარგონისთვის არის ლოკალური ბენდის კონცერტი რა, რომელიც ინსტრუმენტებით და უნდა აწყონ რა და მოკლედ 3 საათზე იწყება და უკვე 5-ის ნახევარია რა და ეს კლუბის გამგე ნერვიულობს, რომ ეს ხალხი მოსულია გესმის და ეს ბენდი არ ჩანს ჯერ, ინსტრუმენტები ტიპები არ მოსულა. 5-ის ნახევარზე მოვიდნენ და ეს შეწუხებულია რომ ებიჯო ხალხი აგერდა. ახლა თქვენ რომ მოვიდნენ ტიპები რა და რომ მოხვედით ახლა რო ის აწყობთ თქვენ ამასო რა? ანუ რამდენი ხანია და უცებ პასუხი. ხელად და დაიწყეს აწყობა იმ ხალხი ზის უკვე დარბაზში კონცერტი და ნამე დაიწყეს ბას გიტარა ერთგულ ამბავს ამ თემაზე მეც მოუყვებით ხო და ხოლოსტექსტური ამბავს ხელად მანძილთან ზუსტად აი ზუსტად რასაც ქონდა კაცმა გამოიერა ბერიკას კითხა რაღაც ნუ ვიღაც კალანდაძე რაჟდენის აცხოვროს უყურა ხა წახვა ასე პირდაპირ ივლი და როი ფიქრებს სად გამომიშვა მამა ძაღმა იქანე იქნება სასახვევი გარდი ანუ ეს გამოადგება ბასას მომავალში და მეც ვინმე უცხოელი თუ კითხავს მოყმევინ მე არა სად არის პირველი არქია ეს შეიძლება ხოჟოს, როდესაც საუბრობთ დაგეგმვაზე, ყოველთვის იგულისხმება ამ გეგმებთან ერთად დროის ფაქტორი, ხო? ეს ავტომატურად რომ მოვასწრებ ამას დღეს მაგალითად გეგმავ, დღეს მოვასწრებ ამას ამ საათზე, ეს არის და ჩემ მომავალ კვირას და როგორც ძველი ბერძნები იტყოდნენ, 3-4 კვირით ქართველებიც გეგმავთ ხოლმე წინასწარ ჩვენს გეგმებს, როგორც იტყვიან და თვითონ დროის დაგეგმვა თუ შეიძლება, თუ ეს ის თქვათ ის სუბსტანცია, რომელიც აპრიორი ამაში ვთამაშობთ. ანუ შეგვიძლია თუ არა ჩვენ ავიღოთ დრო და თქვათ რომ დრო ვმართოთ, აი რაღაც გაგებით, ან დრო დავგეგმოთ, იმიტომ რომ შემდეგ მოვახდინოთ სხვა პროცესების დაგეგმვა. ანუ დრო არის მთავარი განსაზღვრელი. თუ დრო ერთ-ერთი ნაწილია და გეგმის. ნუ რომ დღეს სწორედ დავსვიკითხო, არ ვიცხვარ დაგაბნია. მე გავიგე მაგალითად. ძალიან კარგი. მაგრამ მე ყოველთვის მესმოდა შენი და. გამდიან გაიგეს მაყურებელზე. მაყურებელზე თავს ვერ დავდო. დამეხმარეა, ხო? თუმცა მე მაგ კითხვასაც უპასუხებ, მაგრამ მე მგონია რომ ჩვენსა ვამბობთ რომ ქართველები განსხვავდებით იმითი რომ აგვიანებთ და დროის მიმართებაში სხვანაირები ვართ ვიდრე სხვა. ეს მე არ მგონია რომ ეს არის ან ცუდი ან კარგი თვისება რა. მე მგონია ხო ეს არის ჩვენი განმასხვავებელი ნიშანი, იმიტომ რომ კულტურის ინტეგრალური ნაწილი, იმიტომ რომ აი მაგალითად ჩვენ როცა განვიხილავთ ლიდერებს რა, აი რაღაც გინდა მსოფლიო მასშტაბით და გინდა ლოკალური მასშტაბით, ესეთი ერთი მხრივ ძალიან რაღაცა მარაზმამდე დაყვანილი მთელი შენი ცხოვრების დაგეგმვაც მეორე მხრივ არ არის კარგი, მეორე მხრივ რაღაცა შენს სოციალურ, შენს იმას რა ქვია, ემოციურ ინტელექტზე მთლად კარგად არ მოქმედებს რა. არ ყველაფერია ეს. ხო, აი ესეც ათივით აწყობილი რაღაცა როცა გაქვს, იმდენად საინტერესო აღარ არის ცხოვრება. თქო, ანუ ჩემ მე არ მინდა რომ ესე გამოვიდეს, რომ მე აქ ვამბობდი რომ გასულ მოსაზრება შეიძლება კონდეს ისე გააკანტურა. არა, სხვა მოსაზრება არ მაქვს, რა თქმა უნდა, ეს არც კარგია, არც ცუდი, ეს არის უბრალოდ ამისი სიკარგე და სიცუდე, შეიძლება უნდა შევაფასოთ რა შედეგს ვიღებთ. ცხადია მაინც რომ იმ კულტურებში სადაც დაგეგმარება და ვიღაცა დაგირეკავს მართლა თქვენ თქვის არ იყოს რომ 27 მარტს დილის საღამო 7 საათზე თუ გწალია 1:15 წუთითო და თქვენ აღარ მოკვდებით მალე ამაზე სიცილით. ხო, თვითონში ისე აღარ გაგეცინებათ. იმიტომ რომ ეს უკვე საჭიროა. და ნახეთ როგორ მოიმატა საათების რაოდენობამ, როგორ მოიმატა ინფორმაციულობამ, თუმცა აი მაგალითად სამსახურში დავდივარ და 3 თვეა ერთი თერმომეტრი აჩვენებს -26 გრადუსს, 3 თვეა და ეს მაინდამაინც არავის არაცო არანაულებს. ხო, ისლანდიაში ისლანდიის ზონას გარეთ არტოებს შანსს რომ მართლა 21-ია და თქვა შენ გაგრძელებს. არტოებს ამ შანსს. ხო, ბასას ძალიან კარგი ისაა. ხო, გაიგმადობა. აბა ისე შეიძლება ბასას შეგიტყვეს, ეხა ისლანდიამ ცოტა სუ სხვა ამბავი მომარა. არა, ერთი წუთი დაგვჭა და სულ რა და სანონსის წესონება. ისე რაღაც გარბის დრო, შოთაშორის და ისე დროზე ჩარა მიკრო და გულებთან დაკავშირებით ისიც იქნებოდა რომ რომელი იქნება. ანუ უნივერსალური ფასი ფილოსოფიური გუნდაში და
ამიტომ ბასას შეკითხვას რა შეეხება ძალიან მოკლედ რომ არ დავტოვოთ და არ იფიქროთ რომ უყურებდებით მივატოვეთ და მივაგდეთ ესე ბედის ანაბარა რას შეეხება დროის დაგვეკვას რა თქმა უნდა კულტურები მაგითაც განსხვავდება რომ რამდენად გრძელვადიანად ფიქრობთ და რამდენად მოკლევადიანად დემოკრატიულ მოწყობას ეგ მინუსი მოდი ვაღიაროთ რომ აქვს რომ თუნდაც რაღაცა დიდი ინფრასტრუქტურულ პროექტებს ჩვენ ვერ გეგმავთ 20 წლით ადრე, იმიტომ რომ რაღაცა ვინც მოვა ხელისუფლებაში, ის 4 წლის მერე ისევ არჩევნები. ან შეიძლება მოხდეს ეს იაპონური კაზუსი, როგორც გაგამგვითხრა, მოხდა ეს კაცი და ვიღაცა მოვიდეს ამ ოპტიმიストურ ნოტზე. აი, ზუსტად ამ იაპონურ ოპტიმიストურ ნოტზე. სხვაჭორი ძალიან საინტერესო, მაგრამ ამალი გავიდა და ერთი კიდე ნიშანთვისება არის. გავაგზელოთ და მე დაამონტაჟეთ, იმიტომ რომ ესე არ გამო. ერთი თვისება გვა კიდე ქართველებს უცხოურარზე უყურებდით თუ რატო ეჩვენებათ თურმე ქართული საუბრის დროს ჩვენს ჩრდილოელ მეზობლებს რატო ეჩვენებათ რომ ჩვენ სულ ჩხუბობთ იცით ეს ამბავი მართალია დროსთან კავშირში არა მაგრამ აი რამხელა ძალაა ქენას ასე ახსნეს რომ ქართულ ენაში არ არისო מחვილი შესაბამისად ჩვენი სიტყვები ყოველთვის არის מחვილის გარეშე და ყოველთვის ემოციურად ნათქვამი და ამიტომ ერს რომელსაც ენაში აქვს מחვილი მას ეჩვენება რომ ჩვენ ერთმანეთს ვეჩხუბებით აი ამ ოპტიმიストურ ნოტაზე ჩვენ შეგვილია რომ გავიდეთ საერთოდ მშვიდობოთ და ბატონ დავით ბატონ გაგა დიდი მადლობა საანონსო ტრანსაქციაზე დიდი მადლობა მოწვევით და ასეთ სტუმრებს კიდევ შემოვიტყუებთ თუ დრო მოგცემ სამი საშუალება მადლობა ჩვენ დავბრუნდით საანონსო ჭრის შემდეგ და მეორე ბლოკში არანაკლებ საინტერესო თემაზე შეგვიძლია ვისაუბროთ. ეს არის ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა, თემა რომელზეც ბევრი საუბრობს ბოლო რამდენიმე წელია და აი ეს მოდის სულ მალე დაიწყება 2018 წელი. მიუხედავთ იმისა, რომ ჯერ კიდევ 2017 წელს სრულ ზალა არაუკრეფია და ასე ვთქვათ, ახალი დაწყებულია, მაგრამ ქართველები, როგორც ყოველთვის წინასწარ ვემზადებით, წინა ბლოკში ჩვენ ზუსტად ამაზე ვსაუბრობთ, რომ დროის მენეჯმენტი ჩვენ გამოვასწორეთ, გვინდა რომ დავიგეგმოთ და ასე ვთქვათ, განვახორციელოთ ჩვენი გეგმები უფრო ევროპულად და უფრო მაღალი სტანდარტებით, ამიტომაც არასდროს არ არის ადრე, როდესაც საუბრობ ერთი წლით, ასე ვთქვათ, წინსწრებით რა მოხდება 2018-ში. ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა საქართველოსთვის, ქვეყნისთვის, ეს არ არის მარტო წიგნი და რა გვაქვს ახლა? ახლა, რადგანაც ბატონმა ვასამ მომცა საშუალება, რომ მეც რაღაცა სიტყვა ჩავდგა, მოგახსენებთ, რომ თამარა სათიანმა ტრადიციულად გააკეთა ის სიუჟეტი, რომელიც მოიცავს ფრანკფურტის წიგნის ბაზრობასთან დაკავშირებულ ძალიან საინტერესო საკითხებს. ორი ძალიან საინტერესო სტუმარი გელოდება ძვირფასო ტელემაყურებლებო და ის თემა, რომელიც ფრანკფურტის წიგნის ბაზრობასთან არის მიმული, გაგრძელდება ამ სიუჟეტის ნახვის მერმე. არ გადართოთ, ნახო და მალე დავბრუნდება. რომელიც წელს ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე საქართველოს საპატიო სტუმარი იქნება. ამ მეტად საპასუხისმგებლო მოვლენისთვის მზადება წლების წინ დაიწყო და დღითიდღე აქტიურ ფაზაში შედის. ქართული წიგნის ეროვნული ცენტრის მიერ მოსამზადებელი სამუშაოების ფარგლებში უკვე დაფინანსდა ქართული ლიტერატურის თარგმანების კუთხე და საზღვარგარეთ გამოიცა 150-მდე წიგნი. 30-მდე უცხო ენაზე ითარგმნა 200-მდე თანამედროვე და კლასიკოსი ქართველი ავტორის ნაწარმოები. ცენტრის თანამშრომლები აქტიურად მუშაობენ 2018 წლის ლიტერატურული პროგრამის შემუშავებაზე. ჩვენ გეგმავთ ძალიან საინტერესო და მრავალფეროვან ლიტერატურულ პროგრამას. მოგეხსენებათ, პროექტის მთავარი გმირები არიან ქართველი ავტორები, მწერლები, ლიტერატურა, თარგმნელები, შესაბამისად დაიგეგმება 17-მდე გერმანულ ქალაქში 350-ზე მეტი ღონისძიება ქართველი ავტორების, მოდერატორების, გერმანელი კრიტიკოსების მონაწილეობით. ძალიან ბევრ საინტერესო რეცენზიას ველოდებით. შესაბამისად პროექტის წარმატებულად განხორციელება ქართული ლიტერატურისთვის ძალიან დიდი სამომავლო პერსპექტივების გახსნას და არაერთ საინტერესო კარის შეღებას შეუწყობს ხალხს. სადა პროექტის კონცეფცია, ლოგო და სლოგანი, რომელიც დაფუძნებულია ქართულ ანბანზე. ორიგინალური, არასტანდარტული, ლამაზი შთამბეჭდავი და რაც მთავარია, შინაარსობრივად დატვირთული იქნება ქართული პავილიონი. იდეა არის, რომ იქნას მოყოლილი 33 ისტორია, რომლითაც მიხვდები რა არის საქართველო,
რატომ უნდა ჩამოხვიდე საქართველოში და რატომ უნდა ნახო საქართველო. ერთადერთი საერთოდ პავილიონს აკეთებენ ხოლმე, უნდა არსებობდეს კაფე ამ პავილიონში, უნდა არსებობდეს ბავშვებისთვის არეა, უნდა იყოს წიგნები აუცილებლად განთავსება და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მაგრამ ჩვენ წავედით აბსოლუტურად სხვა კუთხით, ჩვენ გონია რომ პავილიონი თვითონ უნდა იყოს იმდენად შთამბეჭდავი, რომ მერე გახვიდე ამ ზონებში და მერე აიღო ეს ინფორმაცია, ასე რომ ნახოთ თუ აი ამ რადიკალურ ცვლილებას, რომელსაც ჩვენ თავაზობთ ამ შემთხვევაში, თუ მიიღებს და აბსოლუტურად გონია რომ მიიღებს ფრანკფურტი, უკვე შეგვიძლია მერე საჯაროდ ვილაპარაკოთ რა იქნება როგორ და რანაირად. მანამდე შემიძლია გითხრათ რომ ეს იქნება ამბანით მოყოლილი საქართველო. ხატრული და არამხატრული პროზა, პოეზია, საბავშვო ლიტერატურა, დრამატურგია, ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე სრული ლიტერატურული თუ ჟანრობრივი სპექტრი იქნება წარმოდგენილი. თუმცა მსოფლიო საქართველოს მხოლოდ ლიტერატურის მიმართულებით არ გაიცნობს. საქართველოს საერთაშორისო პლატფორმაზე მრავალფეროვანი კულტურული პროგრამითაც წარსდგება და მსოფლიოს მის ღირსეულ კულტურულ მემკვიდრეობას აჩვენებს. ფრანკფურტის წიგნის ფესტივალისათვის ხელოვნების სასახლე სერიოზულად ემზადება. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ცდილობთ და ვაწარმოებთ მოლაპარაკებას იმისათვის, რომ ოფენბახის მუზეუმში გამოფინოთ ჩვენი კოლექციის საუკეთესო ნამუშევრები. ეს არის როგორც პირველნაბეჭდი წიგნები, ასევე ხელნაწერები. ამ გამოფენაში მონაწილეობას მიიღებს ასევე კერძო კოლექცია, ბატონი არჩილგელოვანის საუკეთესო ნამუშევრები 16, 17, 18 საუკუნეების ხელნაწერების სახით. ასე რომ ვფიქრობ, რომ ფრანკფურტში მოსულ თვალიერებელს ელის ნახოს ქართული ანბანის საოცრად ლამაზი ისტორია, დაწყებული ასომთავრულიდან, დამთავრებული პირველნაბეჭდი აქედან გამდინარე მხედრული ანბანით. მოლოდინი დიდია. სამზადისიც პროგრამის მომზადებაში ქართული წიგნის ეროვნულ ცენტრთან ერთად აქტიურად არის ჩართული კულტურის სამინისტრო და სხვა სახელმწიფო უწყებები. მიმდინარეობს მოლაპარაკებები გერმანულ პიარ სააგენტოებთან პროექტის საერთაშორისო მედიაში გაშუქების სამოქმედო გეგმასთან დაკავშირებით. აქტიურად ეწყობა ქართველი ავტორების ტურები გერმანიაში, პრეზენტაციები, კითხვები. უკვე დაბეჭდილია არაერთი სტატია გერმანელი კრიტიკოსების მიერ. საქართველოზე უკვე წერენ, რომ ეს არის ქვეყანა, რომელსაც ვერცერთი ვილიონი ვერ დაიდევს. ვაშასე დაბრუნდით აი ამ საინტერესო სიუჟეტის ნახვის მერმე თვითფასო ტელემაყურებელ და წარმოგიდგენთ ჩვენს ორ შვენიერ სტუმარს. ალბათონი მანანა ბერიკაშვილი, რომელიც არის საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრის მოადგილე და ამავ დროს აი სწორედ ამ ფრანკფურტის საერთაშორისო წიგნის ბაზრობის კურატორი ამ მიმართულების სამინისტროს მხრიდან. და ქავატონი სოფიო ხუნძარია, რომელიც არის მულტიმედიური პროექტების მოდერატორი. და სოფიო ხუნძარი. და აქვე უნდა ვთქვა ისიც, რომ საქართველოს ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე წარსდგება არა 10 დღიანი პროგრამით, არამედ 365 დღე. და თითოეულ მიმართულებას ხელოვნების დარგში და არა მარტო ხელოვნებაში, თუმცა ხელოვნება აქ ძირითადია, ყავს თავის ხელმძღვანელი და ქალბატონი სოფიო, გარდა იმისა, რომ არის აი ამ მულტიმედიური პროექტების ხელმძღვანელი 2018 წელს, ასევე არის არტარიას დირექტორი, ხო? დირექტორი და ადამიან, რომელიც მოგვიყვება, რას ელოდება გერმანელი ხალხი ჩვენგან მულტიმედიური კუთხით. ქალბატონი მანა გვესაუბრება. ჩვენ რას ველოდებ? რატომ არის საინტერესო სხვადასხვა ესეთი კითხვა? ერთი შეხედვით უკვე უხერხულიც არის ამას აღარ, მაგრამ მაინც ვახსენე, რატომ არის საინტერესო საქართველოსთვის ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა? გავხსნე მაშინ, რადგან ხო გაიგოს ფართო საზოგადოებამ. ეს არის ისეთი პლატფორმა, ეს არ არის მხოლოდ წიგნის ბაზრობა, ეს არის შანსი და შესაძლებლობა ქვეყნისთვის გერმანიას პირველ რიგში და მთელს მსოფლიოს აჩვენოს, რომ არის თანამედროვე განვითარებული ქვეყანა, ევროპული ღირებულებების ქვეყანა, ძალიან საინტერესო და მდიდარი წარსულით. ამდენად, რა ვიცი, მე მგონი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი ფორუმები, არ არის ხშირი, არ იმართება ყველა ქვეყანაში, ასე ვთქვათ, და ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა ითვლება, რომ არის, ну, ესეთი ყველაზე მაღალი პლატფორმა ამ მიმართულებით, რა. ჩვენ არა მარტო ბევრი ბაზრობებია წიგნი, სადაც ძირითადად მხოლოდ ლიტერატურაა, ხო? აქ არ არის ასე. აქ შეიძლება შენ გამოიყენო ეს შანსი და შესაძლებლობა
რომ უთხრა ევროპას და მსოფლიოს გამარჯობა, მე ვარ საქართველო და მე მეორე სადამე ევროპელი და აქვე არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ ჩვენ წავზგებით საქართველო არა მარტო ჩვენი წარსულით არამედ ჩვენი მომავლით და ისეთ რა არის ძალიან მარტო წარსულზე რომ ვისაუბროთ ხო რა ვიცი მე მგონია რომ დღეს არ იქნება ეს მნიშვნელოვანი და საინტერესო ევროპისთვის და მსოფლიოსთვის რა თქმა უნდა არავინ არ გაიგოს ისე რომ ჩვენ ამაზე არ ვისაუბრებთ რა სულელია მაგრამ ძირითადი და მთავარი მესიჯი მაინც სხვა არის. ვინ ვარ მე დღეს? როგორ გამოვიყენე მე ის ჩემი წარსული, ბიოგრაფია, ისტორია, კულტურა, ტრადიცია თუ რაც გნებავთ და როგორ მოვედი და რა ვარ მე დღეს? და რას ხმნით? ეხლა თუ არაფერი არა ვარ დღეს, ეხლა ის წარსულიც ვისაც შეჭდება ხომ არ თან? და ნუ მულტიმედიური ბლოკის ის მიმართულება, რომელიც ასე ვთქვათ, სრულად ასახავს თანამედროვეობას და ქალბატონ სოფიო რას შევთავაზებთ ასე ვთქვათ გერმანელებს, რომლებიც განებივრებულნი არიან მულტიმედიით და ახალ-ახალი პროექტებით. ისეთ ბევრ რამს შევთავაზებთ სავარაუდოდ, იმიტომ რომ არ დასრულებულა პროგრამაზე მუშაობა და ჩვენ კვლავ ვმუშაობთ, ასე ვთქვათ, არ ამარტო ბეს გამოვიდა რომ ხემ ცხოვრობს ახალდე, მაგრამ ძალიან დიდი ჯგუფი მუშაობს ამ მიმართულებით. და რას უნდა ელოდოთ, თქვენ იცით ფრანკფურტის ციკლის ბაზრობის ფორმატი, რომ იქ არის ძირითადად ესე ვთქვათ საუბრები, არის კითხვა, ესე ვთქვათ ციკლების და ასე შემდეგ და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ფორმატი ცოტა შევცვალოთ. და ჩვენი მწერლები ცოტა სხვა ფორმატით, სხვა რაკურსით წარდგნენ, ესე ვთქვათ, ფრანკფურტის ციკლის ბაზრობის სტუმრებთან. ეს არის მულტიმედიური პროექტები, გნებავთ და ვარქვათ კოლაბორაციული პროექტები, რომელიც არის ლიტერატურა, მუსიკა და ვიზუალური ხელოვნება გაერთიანებული ამ შემთხვევაში. მე შემიძლია რამდენიმე პროექტი დავასახელო. იმისთვის რომ უფრო თვალსაჩინო გავხადოთ, ასე ვთქვათ, თუ როგორი იქნება ეს ყველაფერი. 5 დღე გრძელდება, მოგახსენებათ ფრანკფურტის ციკლის ბაზრობა. ერთ-ერთი მიმართულება იქნება ყოველდღიური ლექციის ტიპის, ესე ვთქვათ, გამოსვლა ქართველი წერლების მხრიდან და ერთ-ერთი მაგალითისათვის რომ მოვიყვანოთ არის რატი ამღლობელი. რატი არ იქნება მარტო ამ შემთხვევაში, რატის ექნება ესე ვთქვათ ლექცია ქართული ამბალის ისტორიის შესახებ, ოღონდ ეს ყველაფერი იქნება ძალიან თანამედროვეთ მოყოლილი, მოთხრობილი, ვიზუალური ეფექტების საშუალებით, რომელსაც ნიკა მაჩაიძე დაგვახმარება და ასევე ის წარსდგება კითხველის, მსმენელის წინაშე გოგი ზაზულაშვილთან ერთად. თქვენ გახსოვთ მათი არაჩვეულებრივი პროექტი, რომელსაც ქვია ქალაქში წერილი მოვიდა, მაგრამ ეს პროექტი მთლიანად ეძღვნება, ესე ვთქვათ, კარგად ჩანს ქართული ამბანი, ქართული ასო, ესე ვთქვათ, კარგად ხმოვნები, არის ძალიან მელოდიური, ამიტომაც ვიფიქრეთ, რომ ძალიან საინტერესო იქნებოდა, ასევე გოგი ცნობილი არის პრინციპში გერმანელი აუდიტორიისათვის და ეს ის ერთ-ერთი მიმართულება. მეორე მიმართულება, ვიფიქრეთ, ლაშა ბუღაძე, რომელიც წარსდგება ქართული თანამედროვე ლიტერატურით, ესე ვთქვათ, თუ რა ხდება დღეს ამ მიმართულებით საქართველოში და ექნება ამაზე მომზადებული თავისი ესე ვთქვათ სიტყვა და ამ სიტყვის ბოლოს წავიკითხავთ ნავიგატორს ოღონდ განსხვავებულ ფორმატში. პრინციპში ჩვენ გვაქვს ეს გაკეთებული რამდენჯერმე საქართველოში, მაგრამ ეს უფრო დაიხვეწება და უფრო მასშტაბური გახდება. ამ შემთხვევაში შემოდის ძალიან აქტიურად ვიზუალი და მუსიკალური მიმართულება ნატალია ბერძესთან ერთად, ისეთი თანამედროვე ავთენტური მუსიკა გაუკეთდება ამ ყველაფერს და ფიქრობთ, აი ესეთი მულტიმედიური პროექტები ძალიან საინტერესო შეიძლება იყოს, ესე ვთქვათ, ფრანკფურტის სტუმრებისთვის, ფრანკფურტელებისთვის. და კიდევ ერთი მიმართულება, ამიტომ რომ ჩვენ საკმაოდ დიდი ნაბიჯები გადავიგეთ ინოვაციის კუთხე, ტექნოლოგიის კუთხე და ასე შემდეგ და წინდაწინ მივიწევთ. გვაქვს ესეთი პროექტი, ალბათ გემახსოვრებათ, კიბერგალაქტიონი. ზურაჯიშკარი არის და სანდრო ასათიანი, ძალიან გვინდა კიბერგალაქტიონი წავიყვანოთ, ესე ვთქვათ, ფრანკფურტში, თუმცა მუშაობთ იმაზე, რომ სანამ ჩვენ წავალთ 2018-მდე შეექმნას ასე კიბერგოეთე და კიბერგოეთეთი წარმოთქვით. სხვა შეიძლება ეს არის მნიშვნელოვანი და რატო, იმიტომ რომ ფრანკფურტი არა მხოლოდ ესე ვთქვათ ციგნის მოყვარულთათვის არის, არამედ ბიზნესისთვისაც ძალიან აქტუალური არის და იყიდება გარკვეული პროექტები. თქვენ იცით რომ ზურას ინტერაქტიული საფლავების საკმაოდ ესეთი უცნაური და საინტერესო პროექტი გაიყიდა თვარსები ჰოლანდიელებმა იყიდეს და ესეც არის ის ინოვაციური პროექტი, რომელიც შესაძლოა ესე ვთქვათ ჩვენ გერმანელებთან შეძლოთ ამ მართლებით გარკვეული მოლაპარაკებები.
მე შემიძლია უსასრულოდ გავაგრძელოთ ამ თემამდე პროექტი. ბატონო თორე, ბუდიში გაგაცხადეთ ხო? ბატონო, ესე იგი, გარდა იმისა, რომ ჩვენ გერმანელებს შევთავაზებთ მულტიმედიურ პროექტებს და ბუნებრივია კიდევ ბევრი სიახლე იქნება ამ თვალსაზრისით, ასევე ვთავაზობთ როგორც ვიც კაპტორმანა თეატრს, თავაზობთ როგორც კლასიკურ თეატრს, ალბათ ყველა მიმართულებას, თანამედროვე დრამატურგიასაც, თანამედროვე ქართულ თეატრსაც, პიესებს, თავაზობთ მუსიკას, კინოს, კულინარიას, ხო? და აი მაინტერესებს, მოდი უთხრათ როგორ ირჩევა. ვინო? აა ვინის გარეშე როგორ შეიძლება? ამას კითხვა მე მგონი არც უკვე. ხა, რა არის იმ ხსუ სოფო ლაპარაკობდა და მე მიკაცკაცებს. მილები რომ ყველაფერი მოუყვე, მაგრამ სამწუხაროდ ყველაფერს ვერ მოუყვები, იმიტომ რომ ჩვენ გვექნება დიდი პრეზენტაცია საბოლოოდ, როცა ჩვენ მივემგზავრებით ახლა ფრანკფურტში, ძალიან დიდი ჯგუფი შეხვედრა გვექნება გერმანულ მხარესთან და როდესაც ყველაფერს ასე ვთქვათ, დავსვავთ წერტილს და ძალიან მალე მოხდება, ჩვენ გავაკეთებთ ამის პრეზენტაციას. როგორ ხდება მოდით შერჩევა მონაწილეების, თქვათ რა, რას უნდა აკმაყოფილებდეს? ყველა მიმართულებას ყავს თავის ხელმძღვანელი, გეტყვით რომ თეატრს კურირებს ეკა მაზმიშვილი, კინოს ჩვენი კინოცენტრი, ჩემო ბატონო, მუსიკის მოდერატორად ნინო ნახუცრიშვილი არის, აგერ დავით ლორთქიფანიძე თავის გამოფენებით, თანამედროვე ხელოვნებას ანა რიაბუშენკო, ასე ვთქვათ, ჩაუდგა სათავეში და ჩვენი მთავარი პრინციპი რა არის? ციკლს თავარი დიამეტრეველი კურირებს. თავად ნუ დია არის. ცხოვრობს მინდა აქვე გაგაცვეთებთ ციკლზე დღეს სპეციალურად არ ვამახვილებ ყურადღებას, იმიტომ რომ ქალბატონ დიამინდა ცალკე მოვიწვით ლაიფციგის ბაზრობაც მოდის და ქალბატონ დიასთან ვისაუბრებ ლაიფციგზეს და რა თქმა უნდა ფრანკფურტში. ხო, ეხა ისე არ გამოგვივიდეს ჩვენ მართლაც მე. ამიტომაც ვახსენე ცალკე ციკლზე ცალკე ბლოკი და წინამდგომი ხო იქნებ ბატონთან? არა, არ ვიქნებ წინამდგომი, მე უბრალოდ უსმენდი ანანას და სოფოს და ძალიან საინტერესო არის და მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის მთლიანობაში. ძალიან მნიშვნელოვანია. აქ არის ერთი მომენტი, რომ კაცების შოუ, ჩვენი ток-შოუ ღირსეულად არის წარმოდგენილი, რამე თუ რატი მაგიტომ ასე ვთქვათ, ხოვეთ ამაღლობელს რომ დაეტოვებინა წამყვანის ჩამოვიდა იყო ფრანკფურტის ჩამოვიდა მთლიანა და უკვე ჩვენი წარმოდგენილიც ამ ток-შოუში არის ჩართული, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამ ასე ვთქვათ პროექტში აქ არის ერთი მომენტი, რომელიც ტელემაყურებელს ყოველთვის ასეთი რამ აინტერესებს. აი ჩვენ თვითონ ქვეყანა როგორ აღმოჩნდით ასეთ, მოდი ვთქვათ, ევროპულ შუაგულში ინტერესთა სფეროში და რატომ ნომინირებულები ვართ ვთქვათ საქართველოს 2018 წელს? თუ არის ეს დაიწყო ბევრად ადრე, ალბათ 6-7 წელს წინ, როდესაც ასე ვთქვათ საქართველოს, არ ვიცი შეთავაზება ქვია თუ როგორ, ძალიან ბევრი ქვეყანა გამოთქვა მსურველს, რომ იყოს ასე ვთქვათ სტუმარი ქვეყანა, ანუ სტუმარი ქვეყანა რას ნიშნავს ჩვენ მომაყურებელმა რომ გაიგოს? ერთი წელი ფაქტიურად გერმანია გითმობს ძალიან დიდ პლატფორმას იმისთვის, რომ შენ წარადგინო შენი ქვეყანა და შენი თავი. ეხლა იცით რა არის, მაგალითად ჩვენს წინ სტუმარი ქვეყანა არის საფრანგეთი. ეხლა საფრანგეთს ევროპაში იმტკიცება, რომ საფრანგეთია და არიქა მოდი და გამიძაინთ, ნაკლებად ჭირდება, ნუ ჩვენ უფრო მეტად ასე ვთქვათ. ამიტომ ვამბობ, რომ ძალიან ბევრ ქვეყანას ჰქონდა სურვილი, მაგრამ ჯერ ასე ვთქვათ ვერ მოხდა. ვერ მოხდა. ჩვენ მეზობლებიც ძალიან ბევრი ჩვენი მეზობელი, მაგრამ ქვეყნის ძალისხმევით და მონდომებით დაიწყო ამაზე საუბარი. შემდეგ უკვე 2013 წელი იყო, ორი წელიწადში ჩამოვიდნენ თვალსაზრისით პირველად, უკვე დაფორმდა ოფიციალური ხელშეკრულება, მოეწერა ხელი ამ ბაზრობის სტუმარი ქვეყნის სტატუსის, ასე ვთქვათ, მინიჭებას და ну, რა ვიცი, აი 2018-ში გამოვარო 365 დღე, თუ მე სწორად გავიგე, 2018 წლის მთელი ეს მონაკვეთი რაღაცა თქვათ გასაგებია პერიოდულობით იქნება წარმოდგენილი. რა თქმა უნდა, ეხლა თვითონ გერმანია, გერმანული მხარე მხარისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ბაზრობა ყოველთვის პრესტიჟული იყოს, კარგად
გაპიარდეს მთელს მსოფლიოში, იმიტომ რომ ეხა დიახ, რომ იქნება თქვენთან სტუმრად, ის ციფრებით გეტყვით, რამდენი ადამიანი სტუმრობს ამ ბაზრობას, როგორი მედია გაშუქება აქ, რამდენი ჟურნალისტია, რამდენ არხზე გადის, როგორ მოიცავს მთელ მსოფლიოს და შემდეგ. ასე რომ გინდა თუ არ გინდა შენ მონდომებული ხარ ძალიან, მაგრამ თავად გერმანული მხარეც მონდომებულია და ამიტომ ღელავ შენთან ერთად და უნდა გაეცნო შენს პროგრამას, რომ რაღაცა თითქოს ჩვენ ერთ საქმეს ვაკეთებთ ახლა, ხო? ჩვენ და გერმანელები, იმიტომ რომ მათ ტერიტორიაზე ჩვენ ყვებით 33 ანბანის ნიშნით საქართველოს ისტორიას. ხო, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. აი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ახლა ორი სიტყვით გეტყვით, რომ ჩვენ დღეს მოვისმინეთ კონცეფტი თამარ პესიტაძის და დავით დოიაშვილის სამ ცენტრალური ჩვენი პავილიონისა და მე პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ ემოციას ვერ მალავ, ორი დღეა გაგიჟებული ვარ. მე რაც მინახავს, ხუთი წელი გადამულად დავდივარ ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე და მანდეც ერთ-ერთი ჟურნალ უფრო მსგავსი არაფერი მინახავს. ან ძალიან კარგია? ძალიან კარგია და კონცეპტუალურად ძალიან. როდის ნახავთ ამას უბრალო მოსახლეობა? მალე, მალე. მთავარია რომ ჩვენ ხა იქ ჩავიდეთ, იმიტომ რომ ხა ბევრი რამე არის გასათვლელი. იქ უნდა შევხვდეთ ჩვენ იმ ჯგუფს, რომელიც ტექნიკურად ასრულებს ამ რამდენად ხვდებით, ეხა ძალიან ბევრი თემა და ჯერდი მე ახლა მე არ მოუყვები ამას, თავად მოყვებიან ავტორები, ასე ვთქვათ. თეატრის მიმართულებით გვაქვს ბევრი კოპროდუქცია გერმანიასთან. წლევანდელი საერთაშორისო ფესტივალი, თბილისის საერთაშორისო ფესტივალი მთლიანად უთმობს გერმანულ პლატფორმას საქართველოს და აქედან გამომდინარე ბევრი საერთო პროექტები იგეგმება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ვფიქრობთ, რომ გერმანიაში წარსდგება ცხინვალის და ჩვენი აფხაზეთის სოხუმის თეატრები და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ უკვე ვისაუბრეთ ჩემობასა ამაზე, იქნება კონკურსი თანამედროვე დრამატურგებისა და ახალგაზრდა რეჟისორების მიერ განხორციელებული დღევანდელი პიესების, იმიტომ რომ კარგია შექსპირი, არაჩვეულებრივი უამრავი ფესტივალია შექსპირის, ჩეხოვის და შემდეგ, მაგრამ იმათ აინტერესებს დღეს რა ხდება საქართველოში და ქართული თეატრი. დღეს და მე მგონი რომ ძალიან საინტერესო თემებზე საუბრობს. მე ასე მგონია. მე ძიგე თანხმებით. აი, ყველაზე ესეთი ნიშანდობლივი არის ხოლმე ის მომენტი, როდესაც ჩვენ როდესაც შევხედავთ და გავიგებთ ახალ კონცეფციას საქართველოს შესახებ, გვექნება საშუალება შევადაროთ მაგალითად სხვა ქვეყნები როგორ წარსდგენ. მე ჩვენმა პროდიუსერებმა მოგვიმზადეს ქალბატონებო და ბატონებო ესეთი სხვა ქვეყნების როგორი სლოგანი ჰქონდათ, ასე ვთქვათ, სხვა ქვეყნებს. სანამ გადახვალთ ამ სლოგანით საიდუმლოა თუ შეგვიძლია ვთქვათ ქა საქართველოს სლოგანი? ჩვენი არა, შეგვიძლია საიდუმლო, კი რა თქმა უნდა. თამარი კიდევ ის არის, რომ შესადარებელი გვექნება და გვექნება ჩვენ საბოლოო ჯამში ძალიან საინტერესო დოკუმენტური ფილმი, რომლის გადაღება უკვალურად დაიწყო. და მთელი სამუშაო პროცესი და მთელი ის პერიოდი ფრანკფურტი და არა მარტო ფრანკფურტი, ჩვენ გვაქვს ბერლინი, ჩვენ გვაქვს უამრავი სხვა ქალაქი, მე კარგად შევადარებთ. ხო, აი მაგალითად ფილმე ძალიან მომეწონა ფინეთის სლოგანი, რომელიც ასე ჟღერს: ფინლანდ კულ. ანუ როგორც ძველი ბერძნები იტყოდნენ, ფინლანდია ასწორებს. შეიძლება ეს სიტყვა გამოვიყენოთ. ხო, ნუ იქ ამართლებს, ხო. ფრანგების სლოგანი თუ იცი? ფრანგების მე მიწერე ბრაზილიის სლოგანი, მაგალითად ბრაზილია ხმებით სავსე ქვეყანა. ფრანგების გითხრა. აბა მითხარით ფრანგების? ფრანკფურტი ფრანგულად. კარგია. ასე ხმებთან დაკავშირებით მინდა ვთქვა, იმიტომ რომ ხმები ჩვენს ბევრი გვექნება, ერთ-ერთი ისეთი პროექტი არის გამორჩეული, ჩემი ფავორიტი პროექტი ამ შემთხვევაში, ეს არის თბილისის ავთენტური ხმების გადატანა ფრანკფურტში. რომელიც გქონია, რომ საკმაოდ საინტერესო შეიძლება იყოს. ეს არის ჩვენი თბილისური ავთენტური ხმები, ეს არის მაწონი, სარეცხის შრეალის ხმა, თბილისის ქუჩების ხმა, იტალიური ეზოების თუ თბილისური ეზოების, არასწორი ტერმინი ვეხმარე ამ შემთხვევაში, ბავშვების, ესე ვთქვათ, მიტინგები არ იქნება? მიტინგებიც იქნება სხვადასხვა. ყველაფერი ის, რაც დამახასიათებელი იყო და არის თბილისისთვის, რომელიც ესეთი შუმებითა წყობილი თბილისი იქნება მოთხრობილი ფრანკფურტში და ესეც ერთ-ერთი საინტერესო. მე მარ მართალითაა მოულთმენად ველოდები აი თამარ კოსეტაძის და დათო დოიაშვილის რომელიც სულად პასუხობს სლოგანებზე, ქონდა ხაფასის საკითხი. სლოგანი არ გითქვი?
Ასუხობს სლოგანს პირდაპირ ამართლებს პირდაპირ მნიშვნელობით და არის საკმაოდ საინტერესო და მინდა რომ ძალიან დიდი მოლოდინი შევქნათ თქვენს ტელემაყურებელს სამემართულებით და მთლიანობაში მინდა გითხრათ ყველა პროექტი რომელიც არის ფრანკფურტისთვის ასე თქვა სპეციალურად შედგენილი ამ კონცეფციას მორგებული მეტაკლებად არის სოფიო და ნო მარანასას გულისხმობ ამ კითხვაში და თქვა ინტრიგა რო შემოვიტანოთ ჩვენი მაყურებლისთვის და სავარაუდო თარიღი რა არის ამ გათქმის ამ იდუმალების გულისხმობ ამ კონცეფციაზე? არა, სამაგული არ არის უბრალოდ. არა, ну როდის ფიქრობთ რომ თქვა ერთეში სიტუაციაზე რომ ჩამოგვზანდებით? რო აი რაღაცა მარტის ბოლოს კენ გვაქვს ჩვენ დედლაინი, როდესაც თორე პირველ აპრილს არ დაიწყო. დაახლოებით სრული პროგრამა უნდა ქონდეს და ამის მიხედვით ხეჯერ ვერ მოუყვებით, იმიტომ რომ ბევრი ამ არის შეკათან. მე მოყვებაზე აუხსნათ მაყურებელს თუ რატო ვერ ყვებით და აქამდეც არ გათქმულა ესე თქვა დეტალები კულტურული პროგრამის, კულტურის პროგრამის, უფრო სწორად ძალიან დიდი სამუშაო, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი პროგრამა არის, საკმაოდ დიდი პროგრამა არის. ყველა დეტალი, იმიტომ რომ გერმანელებთან აკვაქვს საკმე და ადგილზე არ კეთდებოდა ეს პროექტები, ჩვენ წავიღოთ საზღვარგარეთ, უნდა მოვარგოთ სივრცეებს პირველ რიგში. უნდა მოხდეს ყველასთან შეთანხმება ადგილზე. ეს სივრცეები არის, ესე ვთქვათ, მოსალაპარაკებელი, რომ ისაცავე კონკრეტული პროექტი ეს ამას არ ერგება, წავიღეთ სხვა სივრცეში და ასე შემდეგ. ამიტომ ეს ვერ გამოხვალ და ვერ ჩამოთვლი უბრალოდ, რომ იცი რა მიმაქვს ეს სპექტაკლი, ეს კონცერტი, ეს ლექცია, რაც მე გავაკეთე ხა ამ შემთხვევაში, მაგრამ რაღაცა პატარა დეტალი ამიტომ ეს ყველაფერი ერთმანეთთან არის ჯაჭვში, კვეთაში, ძალიან საინტერესო განვითარებით, კულმინაციით, კვანძის გახსნით, პირდაპირ დრამატურგიით მიმდინარეობს მთელს ქალაქში. ეს ყველაფერი გაიშლება მთლიანად ფრანკფურტში და არა მხოლოდ ბაზრობის ტერიტორიაზე, ანუ ბაზრობის ტერიტორიიდან შემდეგ იშლება ესე თქვა ქალაქის მასშტაბით. მე თქვა რომ ფრანკფურტში ზაფხულში აგვისტოს ბოლო კვირამ ტარდება ასეთი რივერბენკ დინარის ფესტივალი, დინარის სანაპიროს ფესტივალი, რომელსაც ნუ აყავს 3 მილიონი ვიზიტორი ერთი კვირის განმავლობაში, ნუ ამით ცხოვრობს ფრანკფურტი, გერმანია და ნუ ძალიან ბევრი ვიზიტორი ყავს არა მარტო გერმანული მხარე. და იქაც ჩვენ შემოგვთავაზეს რომ ვიღოთ სტუმარი ქვეყანა, ანუ მას პინძელებს. არა, ის დაწყებასა. ამ კარგად ანუ წელს არა, წელს არა. მომავალ წელს 2018-ში ანუ აგვისტოს ბოლო კვირა, რომელიც მე ესე იგი აიწერა ტემპერატურა და გადავა ხო და აქ უკვე აი ფაქტიურად ჩვენ გაწერილი გვაქვს მთელი პროგრამა ამ ფესტივალზე. და რეალურად მე თუ სწორად გავიგებ, თქვათ ეს დღეები, რომელიც ბაზრობა რასაც გრძელდება, თქვათ არ ვიცი, ერთი კვირა პირობითად. კი ბატონო. ეს კონცეფცია გულისხმობს, რომ ანიდან ჰოემდე, ანუ დაიწყება პირველ დღეს, განვითარდება რაღაც და დამთავრდება ბოლო დღეს. აი ეს დასაკვირვებელია. 5 დღის განმავლობაში მიმდინარეობს ბაზრობა, აქედან 3 პრინციპში ეწყობა ბიზნესს, ასე ვთქვათ. და კი ბატონო და ყოველ დღე ესე ვთქვათ იმის გარდა რომ რაღაც შეკრიბოთ პროგრამა მუშაობს და განსხვავებული პროგრამა ჩვენ დროის ასე ვთქვათ მენეჯმენტზე ქონდა წინა ბლოკი და დროზე საუბრობდით და მე მგონი კარგად წავსდგებით ქართველები ამხრივ ეს წყნარა თორმე თავრობას თუ აქ ამისთვის ფული და გვაქვს თუ არა საქართველოს ფული რომ ეს დავაფინანსოთ იმიტომ რომ რა თქმა უნდა ფული ჩასადებია რომ შემდეგ ეს კულტურა ამოვიდეს როგორც თავრობის წარმომადგენელი რომ ძვესწრები შეხოდებს გეტყვით რომ მე მგონი თავიდან იმათ უფრო ქონდათ გაცნობიერებული თავრობას უფრო სიღრმისეულად ვიდრე მე იმიტომ რომ ეს ვფიქრობ მაინც ხელოვანი ვარ რომ ну моестреба კარგი იქნება აქ მე რა მინდა ვთქვა რომ ქვეყანა სამზაობა იცის არაჩვეულებრივად ეს რა პლატფორმა და უნდა გამოიყენოს არა მარტო კულტურა არა მარტო ციგნმა არამედ გამოიყენოს ყველა მიმართულებამ და ჩვენ გეგმაც გვაქვს ასეთი რომ ყველა ნიუანსი ჩავდოთ იმისთვის რომ მოვიზიტოთ ბევრი ტურისტი იმისთვის რომ აქ ჩაერთოს ეკონომიკაც ბიზნესიც და ყველაფერი ასე ვთქვათ.
და ალბათ გვექნება არგი ვრცელი პრეზენტაცია სამს მოუყვებით. Და აი ამ ოპტიმიストურ ნოტზე ბატონო ხო როგორც თქვენ ბრძანებთ ხოლმე შეგვიძლია დავასრულოთ. Მადლობთ მობრძანებისთვის. კიდევ ერთხელ ვიტყოდ წიგნზე ჩვენ ვისაუბრეთ ალბათ მომავალ კვირას თუ ეცლება ქალაქტომდიას რა წიგნები გამოდის იმ დეტალებზე რაც მოხდება უფრო სიღრმისეულად ვისაუბრო. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, მადლობა ყურადღებისთვის. კარგად ბრძანებათ. ახლა გვინდა ესეთი ერთმანეთს უსმენ, თქო ძარ ვლაპარაკობთ, რომ სამონტაჟო ჯრა გქონდეთ. კი ბატონო. მაგაიცინოთ. ეცყავს დავლე სამონტაჟოში. არ ვლაპარაკობ და ვსვამთ ხალხს. ანუ მოს კი ტელეჯუბანი. აჰა. ვიცით. ეს მეცინება. ეს როცა იცინი და რომ დაადონ მონტაჟზე ხო ხდები რა არის, იქ დაგცინი სადამ მორჩით. რა, კაცო, 1 საათია უსმენ. შევხედეთ უკვე. შევხედეთ უკვე ხან გამოდო. სანამ მართლა არ გაგოპიდა რასთან გამოსული. მანიკო, ვიყურებ და შაშული. ამას რას უკეთებ? ერთმანეთს უყურებ, ბოლოს ამას რო უყურებ, ხომ ესე უკეთებ და იმ ეცხება ისტერიკა.